2023 წელს გერმანიაში უძრავი ქონების ფასები მკვეთრად დაეცა. Ამის შესახებ გერმანული გამოცემა Tages Schau D წერს. Გამოცემა კიელის მსოფლიო ეკონომიკის ინსტიტუტის კვლევის შედეგებზე დაყრდნობა და ამბობს, რომ საცხოვრებელი კორპუსებში ბინების ღირებულება 8.9%-ით შემცირდა. Კერძო სახლების 11.3-ით, რამდენიმე ოჯახზე გათვლილი სახლების კი 20%-ით. Ბოლოს 60 წლის განმავლობაში გერმანიაში უძრავი ქონების ფასები მხოლოდ იზრდებოდა. Ახლა ტენდენცია კი საპირისპირო მიმართულებით შეიცვალა, რასაც კვლევარები უნიკალურ ფენომენს უწოდებენ. Გერმანული გამოცემა წერს, რომ ფასების ასეთი დაჩქარებული კლება 1960-იანი წლების შემდეგ არ მომხდარა. Tages Schau-ს ინფორმაციით, უძრავ ქონებაზე ფასები ქალაქების მიხედვით არათანაბრად ეცემა. 2023 წლის ბოლოს კლება გარკვეულწილად შენელდა და 7 მეგაქალაქში, ბერლინში, დიუსელდორფში, ფრანკფურტი, ჰამბურგი, კიოლნი, მიუნხენი, შტუტგარტი განსხვავებული დინამიკაა. ბოლო კვარტალში კიოლნში და შტუტგარტში ამხანაგობის ბინების ფასები 3.6%-ით დაეცა, ხოლო ბერლინში, ფრანკფურტსა და ჰამბურგში თითქმის უცვლელი დარჩა.